იცით რამდენი ადამიანია, ვინც ეკლესიაში დადის. დღეს აღსარებას აბარებს, ხვალ კითხავთან მიდის. დღეს წმინდა ზიარებას იღებს, ხვალ მერე კითხავთან მიდის, იმიტომ რომ რაღაცა პრობლემები შეექმნა ცხოვრებაში და იმის მოგვარება უნდა და კითხავთან მიდის. თქვენ წარმოგიდგენიათ? და ქრისტიანია ამ დროს. ეკლესიის წევრია და მკითხავთან დადის. ეკლესიის წევრია და წარმოიდგინეთ ჯერა ჰოროსკოპების. ეკლესიის წევრს წარმოიდგინეთ ჯერა რომ იქ თურმე ტყუპებს ესე უწერია, იმას თურმე ცხისქა თურმე ეგეთია, ესეთია და იმას მიყვება ეკლესიის წევრი წარმოიდგინეთ. თქვენ და ოდნავ მაინც, აი ოდნავ მაინც აბა გონებაში ჩაიხედეთ. ადამიანს ჯერა რომ ვიღაცა გამოდის, არ მინდა არავის სახელი და გვარის ხსენება, ყველა მის ვიზეც ლაპარაკობ და ვინ არის ძირითადი ისა, ვინც ამ ყველაფერს და უდგენს ადამიანს ცხოვრების წესს წარმოიდგინეთ. და ადამიანი ამას უჯერებს და თან ეკლესიურიცაა, თან ამ ყველაფრის ჯერა. ეს რატომ იცი, რატო ჯერა იცი? იმიტომ რომ ის ღმერთს არ იცნობს.